მას შემდეგ, რაც სოფო ბათილაშვილი პროექტ მხოლოდ ქართულის პირველი სეზონის გამარჯვებული გახდა, მისი მუსიკალური კარიერა წარმატებულად განვითარდა. სადებიუტო ალბომის სახელწოდებით პერიფრაზის პრეზენტაცია, რომელიც ბრავო რეკორდში ჩაიწერა, მედიისთვის გაიმართა. პრესკონფერენცია ზაზა შენგელია, მარინა ბერიძე და თავად სოფო ბათილაშვილი ესწრებოდნენ, რომლებმაც ახალ ალბომსა და კონცერტზე ისაუბრეს. ძალიან მღელავ, იმიტომ რომ უდიდესი პასუხისმგებლობა უკვე ალბომი წარუდგინო იმ მსმენელს, რომელმაც შეგიყვარა და ელის შენგან კარგ სიახლეებს. ამ ალბომში შესული იქნება 9 სიმღერა. ის სიმღერები ძირითადად, რომლებიც მხოლოდ ქართულში შევასრულე, და ასევე იგეგმება 28 ივნის, როგორც უკვე იცით, სპორტის სასახლეში ჩემი სოლო კონცერტი ზვიად ბოლქვაძესთან, ბენდ ნიუტონთან და მოწვეულ მუსიკოსებთან ერთად. და ეს კონცერტი იქნება ამ ალბომის საპრეზენტაციო კონცერტი. ამ კონცერტზე ასევე გაჟღერდება ბევრი სხვა ახალი დუეტი თუ კომპოზიცია, რა თქმა უნდა ქართულენოვანი, ასე რომ გელოდებით ერთად ვიგიჟოთ და ვისიამოვნოთ. სოფო ბათილაშვილის მსმენელს ალბომის გაცნობა 28 ივნის ბრავო რეკორდსისა და რუსთავიორის ორგანიზებით გამართულ საპრეზენტაციო გრანდიოზულ კონცერტზე სპორტის სასახლეში შეეძლებათ, სადაც ალბომში შესულ ყველა სიმღერასთან ერთად მსმენელები ყველასთვის საყვარელ პროექტ მხოლოდ ქართულში სოფოს მიერ შესრულებულ თითმის ყველა სიმღერას მოისმენენ. პირველი ის, რომ არის ძალიან პოპულარული. მეორე ის, რომ არის მხოლოდ ქართულის გამარჯვებული და მხოლოდ ქართულმა მოახერხა ის, რომ სრულიად ახალგაზრდობა არის, მოდი ესე ჯარგოსვე, შემჭდარი ქართულ მუსიკას და ქართულ სიმღერაზე. და ამის მაგალითი არის სოფო ბათილაშვილი. მესამე ის, რომ არის ძალიან საინტერესო, როგორც მუსიკოსი პირველ რიგში და მომღერალი, რომ არის ზვიად ბოლქვაძესთან ფანტასტიკური შემოქმედებითი ალიანსი და პრაქტიკულად ძალიან საკამათო, მაგრამ ძალიან მუსიკოსურ პროდუქტს გიდებენ. მინდა ვთქვა, რომ იქნება ძალიან საინტერესო, ძალიან მაგარი კონცერტი, რომელშიც მიიღებენ საუკეთესო მუსიკოსები მონაწილეობას, და ზოგადად მინდა ვთქვა, რომ თვითონ ეს პროექტი, სოფოს ისტორია, უნდა იყოს კარგი მაგალითი ყველა იმ ახალგაზრდებს, რომ უფრო თამამად მოვიდნენ ტელეპროექტებში, მიიღონ მონაწილეობა, რადგანაც სოფოს სახით მე ვფიქრობ, ახალი ძალიან განსაკუთრებული ნიჭის მქონე ახალგაზრდა შემსრულებელი შეეძინა ქართულ მუსიკალურ სცენას, და ამიტომ ეს პროექტი თავიდან ბოლომდე, თავისი ალბომის გამოცემით, საკონცერტო პრეზენტაციით და ასე შემდეგ, უნდა იყოს სტიმულის მიცემი ყველა ჩვენი ნიჭიერი ახალგაზრდა. პროექტში მონაწილეობას ბენდი ნიუტონი და სპეციალურად მოწვეული მუსიკოსებიც მიიღებენ. კონცერტის დასრულების შემდეგ სპორტის სასახლის ფოიეში მსურველებს ალბომის შეძენის შესაძლებლობა ექნებათ. პარალელურად კი მომღერალი მის გულშემატკივრებს სამახსოვრო ავტოგრაფს დაუტოვებს.